მოგესალმებით. მოგესალმებით, მივსალმებით მაყურებელს. ან საღამოშვიდობისა, უნდა დავიწყოთ საუბარი აღნიშნული ანგარიშის შესახებ. დავიწყოთ საუბარი იმით, თუ რა სახის ინფორმაციის დაყნობით მომზადეთ ეს ანგარიში და რამდენად დეტალურია ეს პირველადი სამართლებრივი შეფასება. ოცი ინისის აქციის დაშლასთან დაკავშირებით მომზადებული შეფასება ეყრდნობა სხვადასხვა მედიის და საჯარო ინფორმაციის წყაროებს. ჩვენ ასევე მიმართეთ სხვადასხვა უწყებას, მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციები გამოვითხოვეთ ჩინეთის საქმეთა სამინისტროსგან, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ეს ინფორმაცია ჯერ მათგან უწყებებისგან არ მიგვივია, არსებითად პირველადი სამართლებრივი შეფასება დაფუძნებული არის საჯაროდ გავრცელებულ სხვადასხვა ვიდეო და სხვა პოლიტიკური თანამდებობის პირების განცხადებებზე და იმ კადრებზე, თქვათ, რომელიც ჩვენ ვიხილავთ ბუსთაველის გამზირს და 21 ივნისს. ანი, ანგარიში საკმაოდ დეტალურად წერია პოლიციის ძალის არაპროპორციული გამოყენების შესახებ, თუმცა მანამდე აღსანიშნავია, რომ ამ ყველაფერს წინ უსწრებდა აქციის მონაწილეების მხრიდან უკონტროლო ძალადობრივი ხასიათის ქმედებები. რა ტიპის დარღვევებს ჰქონდა ადგილი მათი მხრიდან პირველ რიგში და შემდეგ უკვე პოლიციის მხრიდან ძალის გადამეტებაზე ვისაუბრეთ? კი ბატონო, ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ვაფასებთ 20 ივნისის აქციის მიმდევრობას და განვითარებას და ვსაუბრობთ პრობლემებზე, რომელიც გამომდინარეობდა მათ შორის სამართალდამცავების ქმედებებიდან. აუცილებელია, რომ დავიწყოთ სწორედ აი ამ დესტრუქციული და ძალადობრივი ჯგუფების ქმედებების შეფასებით, რომელიც ჩვენ ვიხილეთ აქციის დაწყებიდან დაახლოებით 3 საათის შემდგომ. კერძოდ, დაახლოებით 10 საათისთვის ჩვენ ნახეთ ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლის განცხადება და მოწოდება იმის თაობაზე, რომ შესაძლებელი იყო პარლამენტის შენობაში მშვიდობიანი შესვლა და სწორედ აი ამას მოყვა უკვე დაახლოებით 2 საათის განმავლობაში შეტაკება პოლიციის თანამშრომლებთან და აი ამ პერიოდის განმავლობაში სამართალდამცავების ქმედებები ძირითადად იყო მიმართული იმისკენ, რომ შეეკავებინათ აი ეს ასე ვთქვათ თავდაპირველი და დესტრუქციული მონაწილეები და მთელი მათი ქმედებები იყო მეტნაკლებად პროპორციული და შესაბამისად აი ამ ეტაპზე, ღამის 12 საათამდე არსებითად პრობლემა იყო აქციის თავჭეული ჯგუფების და მონაწილეების ქმედებებში. დიახ, უნდა გადავიდეთ აი მეორე ნაწილზე, რაც არის სამართალდამცავების მხრიდან უკვე არაპროპორციული პოლიციური ძალის გამოყენება, რომელსაც მოყვა მშვიდობიანი მოქალაქეების დარბევა, დასახიშება უკვე შემდგომ, რაც თქვენ თვით დევნა ქალაქის მასშტაბით, რა სახის რესურსების გამოყენება შეეძლო პოლიციას და ვთქვათ არ გამოიყენა, მაგალითად გაფრთხილება თუნდაც დემონსტრანტების სანამუშაოდ განხორციელდებოდა ესეთი ტიპის ჩარევა და რომელ ნაწილში გახდა უკვე შესამჩნევი ის, რომ პოლიციის ქცევას უკვე თვითნებური ხასიათი ჰქონდა და თითოეული პოლიციის თანამშრომლის. კი ბატონო, როგორც უკვე ვთქვი, როდესაც ვსაუბრობთ პოლიციის ქმედებების ლეგიტიმურობაზე და შემდგომ უკვე პროპორციული თუ არაპროპორციული ძალის გამოყენებაზე, შეფასებაში ხაზგასმულია, რომ თავდაპირველი ქმედებები აქციის მონაწილეებისა, მათ შორის ძალადობრივი ქმედებები და შეტაკებები პოლიციის თანამშრომლებთან, აძლევდა სამართალდამცავ ორგანოს უფლებას იმისას, რომ ჩარეულიყო შეკრების თავისუფლებაში და მიიღო გადაწყვეტილება აქციის დაშლის თაობაზე, თუმცა შემდგომ უკვე თავსახად გამოიკვეთა პრობლემა იმის შესახებ, რომ პოლიციამ ფაქტობრივად დაარღვია არაერთი საერთაშორისო და ეროვნული ასე ვთქვათ, წესები და დებულებები იმის თაობაზე, თუ როგორ უნდა მიიღო, როგორ უნდა დაეშალა მას 20 ივნისის აქცია. პირველი არის ის, რომ მათ არ გამოუყენებიათ მოლაპარაკების რესურსი, რაც ჩვენ ვიხილეთ აქციის ორგანიზატორებთან, მათ არ გამოუყენებიათ რესურსი იმისა, რომ გაეფრთხილებინათ შეკრების მონაწილეები კონკრეტული ტერიტორიის დატოვების თაობაზე და ამის შემდგომ უკვე მთავარი პრობლემა იყო აქციის დაშლისთვის გამოყენებული სპეციალური საშუალებების, ინსტრუქციების და წესების დარღვევასთან დაკავშირებით. კერძოდ,
სანახეთ რომ დაახლოებით 15 საათზე სამართალ დამცავებმა პირველად გამოიყენეს სამსადენი გაზი და აი ამ საშუალების გამოყენებიდან ძალიან მოკლე დროში დაახლოებით 20 წუთში ხდება უკვე რეზინის ტყვეების გამოყენება. რეზინის ტყვის გამოყენებასთან დაკავშირებით შეფასებაში თავსახად არის მითითებული რომ მითითებული საერთაშორისო სტანდარტები თუ როგორ უნდა გამოიყენოს რეზინის ტყვია და რა შემთხვევაში უნდა იქნას იგი გამოყენებული და თან ნახეთ საჯაროდ გავრცელებული კადრები თუ როგორ საბოთა რეზინის ტყვეების მასშტაბის მშვიდობიანი დემონსტრანტების მიმართ გამიზნებით სროლა და რა ინტენსივობით ფაქტობრივად თელღამის განმავლობაში გაგრძელდა ამ საქმეების გამოყენება. შესაბამისად, როდესაც საუბრობთ ლეგიტიმაციაზე, აქვს დაშლას ჰქონდა თავისი ლეგიტიმური საფუძველი, თუმცა პროპორციულობის ნაწილში პოლიციამ თავსახად გამოიყენა არაპროპორციული ძალა, მათ შორის აი ამ შეკრების დაშლისთვის გათვალისწინებული სპეციალური საშუალების გამოყენების დროს და შემდგომ უკვე მთელი ღამის განმავლობაში ჭარბი საპოლიციო ძალით შეკრების მონაწილეთა ჩაბუნების აკავებების და შემდგომ ასევე არასათანადო მოპყრობის ფაქტების ანუ თუ არის შესაძლებელი რომ ვისაუბროთ რატომ არ გამიჯნა პოლიციამ ერთმანეთისგან მაგათაც მშვიდობიანი და არამშვიდობიანი ქცევის მქონე აქციის მონაწილეები ერთმანეთისგან თქვა ფიზიკურად შეუძლებელი იყო შეგვიძლია ვისაუბროთ იმის შესახებ თუ მაგალითად რაიმე სახის კიდევ დამატებითი მიზანი ქონდა იმას რომ ძალიან ბევრი ჟურნალისტი ადამიანი რომელიც იქ თავის პროფესიულ საქმიანობას ასრულებდა მოხვა აი ამ დევნის და ძალის გამოყენების პროცესში მე ვერ ვიტყვი რომ შეუძლებელი იყო მშვიდობიანი და არამშვიდობიანი დემონსტრანტების გარჩევა ერთმანეთისგან. შესაძლებელია ვისაუბროთ იმაზე რომ 12 საათამდე სანამ დაიწყებოდა სპეციალური საშუალებების გამოყენება აქციის დაშლისთვის, ძალიან რთული იყო პოლიციისთვის რომ გამოეცალკავებინა დესტრუქციული და ძალადობრივი მონაწილეები და თქვა ამგვარად გაგრძელებული იყო მშვიდობიანი შეკრება პარლამენტის წინ და სწორედ ამიტომ რომ ეს იყო შეუძლებელი, სწორედ ამიტომ მიგვაჩნია რომ მათი მიღებული გადაწყვეტილება აქციის დაშლის თაობაზე იყო ლეგიტიმური, თუმცა ამის შემდგომ ჩვენ ვიხილეთ სხვადასხვა მედიის მიერ გავრცელებული კადრები, როგორ ესთვის ეცრად მიდა პოლიციის თანამშრომლები აი ამ რეზინის ტყვიებს მშვიდობიან მონაწილეებს, რომლებსაც არანაირი რეალური საფრთხე დაზიანების არ მიმდინარეობს. შესაბამისად შეუძლებელია ვისაუბროთ იმაზე, რომ პოლიციას ამ შესაძლებლობა არ ჰქონდა. გარდა ამისა, თან ნახეს რომ მათ დააკავეს 305 მონაწილე მთლიანობაში. დაკავება მოხდა სხვადასხვა ტერიტორიაზე და აი ამ დაკავების ნაწილშიც მთავარი პრობლემა იყო ის, რომ პოლიციას მთელი ღამის განმავლობაში არ დაუკონკრეტებია თუ რა ტერიტორიის დაშლის მიზანი ამოძრაობდა მათ. ფაქტობრივად შეკრების მონაწილეებისთვის იყო გაუგებარი მას შემდეგ, რაც მათ პარლამენტის მიმდებარე ტერიტორია დატოვეს და მოასუფთავეს და ამგვარად პოლიციის მოთხოვნა შეასრულეს, მათთვის იყო გაუგებარი, რატომ არ შეეძლოთ თქვათ რუსთაველის გამზირზე კონკრეტულ ტერიტორიაზე დგომა ან შემდგომ უკვე მელიქიშვილზე გამთენიისას. და აი ამ ნაწილში პოლიციის ქმედებები იყო ბუნდოვანი. სასამართლოს საკითხიც დიახ, ახლა უნდა ჩაგეკითხოთ სასამართლოც რამდენად ადეკვატური იყო მაგ პროცესებში, როდესაც ჩვენ ნახეთ არაერთი აქტივისტი დააკავეს და უკვე ვთქვათ დავინახეთ როგორ წარიმართა ეს პროცესი და რომ არ ყოფილიყო ვთქვათ იქნებოდა თუ არა ეს ადამიანები თავისუფლები თუ არ იქნებოდა აქციის ერთ-ერთ მოთხოვნაში ერთ-ერთი მოთხოვნა წოდეს იყო რომ დაკავებული დემონსტრანტების გათავისუფლება იმ დემონსტრანტების რომლებიც რეალურად მოვიდნენ სამოქალაქო პროტესტის გამოსახატად მშვიდობიანი ფორმით აი რა ვითარებასთან ჰქონდა საქმე მოგახსენებთ EMC ჩართული იყო მათ შორის ადმინისტრაციული წესით დაკავებული პირების სასამართლო პროცესზე დაცვაშიც და ამ ინფორმაციაზე დაყრდნობით და ასევე სასამართლოს პროცესების მონიტორინგზე დაყრდნობით შემიძლია გითხრათ რომ სასამართლო ფაქტობრივად არ დაინტერესებულა საქმის ინდივიდუალურად საქმის გარემოებებით და ყოველგვარი განმარტებების და ყოველგვარი გამოკვლევის დამატებითი გამოკვლევის გარეშე მტკიცებულებების იღებდა გადაწყვეტილებას მასობრივად აი ამ აქციის მონაწილეების დაპატიმრების თაობაზე და ეყრდნობოდა მხოლოდ პოლიციის თანამშრომლების ახსნა განმარტებას. ისეთ თავსახად იყო პრობლემა და დარღვევა იმ სტანდარტის, რომელიც ჩვენ გვაქვს ადმინისტრაციული სამართალ დარღვევის განხილვისთვის და აი ეს პროცესები მასობრივად გრძელდებოდა ძალიან
მცირე დროში უთმობდა მოსამართლე თითოეულ პროცესს და შესაბამისად შეუძლებელია ვისაუბროთ აქ სასამართლოს მხრიდან მომოდგინედ პროცესის და ინდივიდუალური სამართალდამცავების გარკვევის და გარჩევის თაობაზე. ამიტომ ფაქტობრივად სასამართლოს მხრიდანაც ძალიან შაბლონური მიდგომა დაფიქსირდა და აპრიორი იჯერებდა და ითვალისწინებდა პოლიციის თანამშრომლობის ახსნა განმარტებას იმის თაობაზე, რომ კონკრეტულმა ინდივიდებმა, რომლებიც ხშირ შემთხვევაში საერთოდ არ იმყოფებოდნენ აი ამ აქციებზეც, უკან ასეთ პირების დაკავებულები, რომ მათ პოლიციის გაუწიეს წინამდებობა და მათი მხრიდან ადგილი ჰქონდათ, რომ გულიდნებას 20-21 ივნის პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიებზე. ანი რამდენიმე წუთით ისევ აქციის დასაწყის რომ დაუბრუნდეთ, ანგარიში წერიან, რომ კანონსაწინააღმდეგო მოწოდებებში ჩართულები იყვნენ ოპოზიციური პოლიტიკური ლიდერებიც და თუ შეიძლება რომ მათი პასუხისმგებლობის შესახებაც რომ ვისაუბროთ და რამდენად შეიძლება და თქვათ ამ სიტუაციის თავიდან არიდება რომ არა ეს მოწოდებები მაგალითად ფაქტობრივად აქციის მიმდინარეობა თავდაპირველად იყო მშვიდობიანი დაახლოებით 7 საათიდან დაახლოებით 10 საათამდე და პირველი დაძაბულობა გამოიწვია იმ განცხადებამ, რომელიც გააკეთა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრმა ნიკამელიამ იმის თაობაზე, რომ შესაძლებელი იყო აქციის მონაწილეთა შესვლა პარლამენტში. ამის შემდგომ დაიძაბა ვითარება და ამის შემდგომ ეპიზოდურად 3-4 საათამდე პოლიციას უწევდა აქციის მონაწილეთა ჯგუფის შეკავება, რომ რეალურად არ მომხდარიყო პარლამენტის შენობაში შესვლა. შესაბამისად მნიშვნელოვანია, რომ აი ამ მიმართულებითაც, რა თქმა უნდა, დაინტერესდეს პროკურატურა და გამოიძიოს ეს საკითხებიც, ისევე როგორც პოლიციის თანამშრომლობის მხრიდან შემდგომში ჩადენილი სავარაუდო არასათანადამოპყრობის ფაქტები. ანი, როგორია პროკურატურის პასუხი ამ ყველაფერზე და რაც მთავარია, უფრო მასშტაბურად რომ ვისაუბროთ ინსტიტუციური გამოწვევების შესახებ, რომელიც გამოიკვეთა 20 ივნისის ღამის საფუძველზე, ესე იგი, შეგვიძლია ვისაუბროთ ხო შინაგან საქმეთა სამინისტროს მთავარი ხარვეზების შესახებ. დიახ, ანი, დავამატებდი მაგ და თქვენს ანგარიში ისიც ეწერა, რომ ის ძალა, რა თქვა, რა პროპორციითაც გამოიყენეს და უკვე ცრემლსადენი გაზი, წყლის ჭავლი, რეზინის ტყუები, თქვა, თუ იქნებოდა უფრო დიდი მასშტაბის აქცია ამ შემთხვევაში აღნიშნული რესურსით და აღნიშნული მენეჯმენტით, რაც ჩვენ ვიხილეთ როგორ შეხვდებოდა მსგავს პროცესს შინაგან საქმეთა სამინისტრო. პირველი კითხვით დავიწყებ შინაგან საქმეთა სამინისტროს პასუხისმგებლობასთან დაკავშირებით. როგორც ვთქვი, მნიშვნელოვანია და აი ამ მიმართულებაში საცახად არის მითითებული ობიექტური დამოუკიდებელი გამოძიების წარმოების თაობაზე და გამოძიება ეხება როგორც თავდაპირველად ძალადობრივი ჯგუფების ქმედებების გამოძიებას და შესაბამისი პასუხისმგებლობის და პასუხისმგებელი პირების გამოკვეთას, ისევე შემდგომში უკვე სპეცრატმის და პოლიციის თანამშრომლობის მხრიდან მშვიდობიანი დემონსტრანტების მიერ განხორციელებული ქმედებების გამოძიებას და ჩვენ ყავს ესეთი უწყება პროკურატურა, რომელიც ამჟამად არის უხელამასწილი, რომ აწარმოს აი ამ საკითხთან დაკავშირებით გამოძიება. ჩვენ გუშინ მოისმინეთ ასევე პროკურორის გენერალური პროკურატურის განცხადება იმის თაობაზე, რომ გამოძიება დამატებით წარიმართება სახელმწიფო ხელისუფლების დამხობის კვალიფიკაციით. ამ საკითხთან დაკავშირებით თავსახად უნდა ითქვას, რომ ჩვენ ამის სამართლებრივი შეფასება ძალიან გაგვიჭირდება, იმიტომ რომ არ მოგვისმენია თუ რა მტკიცებულობს დაეპყრნა პროკურატურის ეს გადაწყვეტილება, თუმცა ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ გვაქვს ისტორიული გამოცდილება იმის თაობაზე, თუ რა შემთხვევაში ხდება ხოლმე ამბოხების მუხლით გამოძიების დაწყება და ეს ხშირ შემთხვევაში უკავშირდება ხოლმე პროტესტის ჩახშობას მოქალაქეების მხრიდან და ყურადღების გადატანას უკვე სხვა საკითხებზე. ასევე ის უნდა აღინიშნოს, რომ ზოგადად მართლმსაჯულების ორგანოების მიმართ ნდობა არის ძალიან დაბალი და ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა ინსტიტუციურად, რომ ჩვენ ქონოდა დამოუკიდებელი საგამოძიებო მექანიზმი, რომელიც სწორედ ესეთ
შემთხვევებში იქნებოდა უფლებამოსილი, რომ დამოუკიდებლად და მე მაღალი ნდობით ესარგებლო საზოგადოების წინაშე და ამგვარად გამოიძიებინა ამგვარი ქმედებები, მათ შორის პოლიციის თანამშრომლების მხრიდან. Ხანი, ბოლო შეკითხვით მოგმართავთ, შევაჯამოთ ეს ანგარიში, რა არის ის ძირითადი რეკომენდაციები, რაც თქვენ გამოკვეთეთ ძირითადი თესლების სახით, რო გვითხრათ და ამით აგემშვიდობებით. კი ბატონო, პოლიციის მხრიდან გამოვლენილი არაპროპორციული ძალის გამოყენების თაობაზე ჩვენ მიგვაჩნია, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს მენეჯმენტმა უნდა აიღოს პოლიტიკური პასუხისმგებლობა და ისინი არიან პასუხისმგებლები იმ შემთხვევაში, თუ კი ეს იყო პოლიციის თანამშრომლების ინდივიდუალური გადაწყვეტილება რეჟიმის წყების, აი ამგვარ და ამ ფორმის გამოყენების თაობაზე და იმ შემთხვევაში, თუ კი ეს იყო ბრძანება, რომ ამგვარად ყოფილიყო რეჟიმის წყვები გამოყენებული მოქალაქეების მიმართ. მეორე მნიშვნელოვანი რეკომენდაცია შეფასების არის ის, რომ გამოძიებამდე წარიმართოს როგორც ძალადობრივი მონაწილეობის მხრიდან ახორციელებულ ქმედებებზე, ისევე შემდგომში უკვე დემონსტრანტების მიმართ ახორციელებული უკანონო დაკავებების და სამონაზონო არჩევნებთან მოძრაობის ფაქტებზე. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ ვიცით, რომ ჟურნალისტების დიდი რაოდენობა იყო დაზიანებული და მიგოსნია, რომ ჟურნალისტების საქმიანობის ხელში ხელთან დაკავშირებით გამოძიება უნდა იყოს ძალიან ეფექტიანი და გაამახვილოს ყურადღება, რამდენად იყო მიზანმიმართული აქციაზე ჟურნალისტების დაზიანების ფაქტები, რამდენად იმართებოდა ეს მათი საქმიანობის ხელშეშლას. ასევე მიგოსნია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებას ეცნობოს აი ამ გამოძიების პროცესის თაობაზე და ჰქონდეს საზოგადოებას მუდმივი ცუდომა ამ ინფორმაციაზე და გარდა ამისა უნდა შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან აუცილებელია გაანალიზდეს ის სისტემური პრობლემები, რომელიც აი ამ აქციის დაშლის დროს ნახეთ ჩვენ, მათ შორის რამდენად არის მზად აი ეს სამართალდამცავი უწყება, რომ აი ამ აქციის დაშლის დროს იხმხანელს იმ ყველა საერთაშორისო და ეროვნული სტანდარტით, რომელიც აუგებლებ მათ, რომ ადამიანის უფლებებზე დაფუძნებული ქმედებები ჰქონდეთ ამ მათ შორის სპეციალური საშუალებების გამოყენების დროს და მიგოსნია, რომ ხელისუფლებამ აქციის შედეგად დაზრალებულ პირებს სრულფასოვანი მხარდაჭერა უნდა აღმოუჩინოს სამედიცინო რეაბილიტაციის ხელსაწყოდ. ძალიან დიდი მადლობა. ანი ნასრაშვილი გვესაუბრებოდა EMC-ს იურისტი, საუბრობდით 20 ივნისის ღამის პირველადი სამართლებრივი შეფასების შესახებ. აქვე შეგახსენებთ, რომ 20 ივნისის შემდეგ საპროტესტო აქციების ტალღა სახელწოდებით „სირცხვილი“ უკვე მე-16 დღეა გრძელდება. დიახ, მე ვშდობები ჩვენ ანის.